როგორ ხართ? ცხელა. ცხელა, ცხელა. მოგვიდა. დავიწყოთ გარჩევა. ასე. და ნიკა ვაშლატა მაგინდა? ხო. მუშმალა. აბა, საფაი რომ დაგუტოვა, იმიტომ რომ კარგად ეს საყვარელი აყურეთ. აჭიკუნა. კიტრი ჩერი. აქ და დაფნის ფოთოლი. ქინძიანო ფოთოლი. სკაკალი ქინძიანი უნდა და ლობია უნდა მოხარ. ვერა ვიცი. Ой, мать. Это армитку. Это вроде бы. Иди. Это სამჩალი აბოკადო. მე ძალიან რბილები ხში მახანწუნა. ფილთან ერთად დაგდებთ სწორა. შუშა კიტრი და პომიდორი. ამას გამიხედავ ისევ. ხო, რაჩო, ხედავ. ფართოხლები. კარგია შესანახად პრინციპში. ჰაერი გაურბა. მანდარინი. წინდა? ხა? ვარჩი წინდა? ორი ლიმონი. ავოკადოები. ხარშავ კომპ. ორი ვიბერტელა გრეიპფრუტი. ალბათ. იგი არის. არ ვარ ვიცი. სამწუხაროდ.
და ამობა ამობავაგე როგორც შეგვიძლია. Ну, кучарис помидор саркалс, მაგრამ წავედი ახლა უცებ აქ ეს თერფილეულობა ესე. მივაბინაოთ. მივასუფთავთ. ხომ უნდა დავამთავრები. ყავა მოვიდ თქვენ. ახლა აკეთ. სამი საათი. გზადებზე შევიდა რაცები რომ არ გულეწამოთ. მოკლედ. ეს ყველაფერი რაც მე გაიჩვენებ და რაც აღშვიდე, ამას ჩუქნის უსასყიდლოდ ჩემი ერთ-ერთი უფროსი. ჩემი სამსახურის პროდუქცია. შესაბამისად. მე ვთვლი რომ მე ამას მემსახურებ. მე ვთვლი რომ ის არის კარგი ადამიანი, მართლა ძალიან კარგი ადამიანია და ვერ ვიტყვი ეს ხმა მაგრამ ვფიქრობ რომ ის პერიოდი რაც მათთან ერთად ვიქნები გამართლებული იქნება ჩემი მხრიდან რომ ცოტა ადამიანებთან ამკარგავს დრო დაახლოებით ორ კვირას შეერთხელ ასეთი ნობათით მიშვებს ხოლმე ხან დღეს შეერთხელ არა ორ კვირას ყველაფერი. მაგ მოვეთქვი კომში. იკუ, ცოტა რა დაუწიეს თუ შეიძლება? ლობი მოხარშე და აქაც გამომზადა ყველაფერი და შევალე შოკას. მაგრამ მე მინდა გაგიზიაროთ ერთ პროდუქტს. ეს არის ძალიან გაატარებული. ცალეკობებია ჩემს დროს ცევი და შრატ. კაპიერებული რომელსაც ვერ მიკარები. თუ ფასტაკლება არის, მარაგში არ არის. თუ ფასტაკლება არ არის, ვერ იყიდა. მე მაგალითად სახელმწიფო პროდუქტში 100 და 180 ლარს დერაფრით ვეკითხოთ. მაგას მე შემდეგ წავიდე და ინექცია დავიკეთო. შეუძლებელია რომ გადავიხადოთ. აუ ხოლმე და ხოდა ჩემ სამსახურთან არის fix price და ხო მოიხსენებ ერთი წაგებოთ იმიტომ არ მაგარია მოსახელებს ვიხსნდა ისე შევდივარ იმიტომ რომ ძალიან ბევრი პროდუქცია რომელიც ძალიან ბევრი დრო უნდა გქონდეს რომ ჩაუჭდე, წაიკითხო, გაიცნო და შემდეგ შეიძინო. Ну, მოკლედ სახის დასაბანი მაგათი მაქვს, კბილის პასტა მაგათი მაქვს. ხო და ეხლა გუში მოვკარი თვალი ვიტამინ C-ს. შეთ შევარატკა. ანტისტრეს და თვალის გარშა. ფასი 6 და 97.7. აი ასე გამოიყურება. სამი ხუთი, ანუ შემადგენლობა ვერსად ვერ გიპოვე სიმართლე. მაგრამ იმისთვის რომ გჯეროდეს რომ წავიდა მე ის და ტვინიდან წავან არ მგონია რომ ნაკლებად კარგი იყოს რაც კაპილუფასი ამბეტურებები იყიდება იქო ნახე რეტინოლიც იქო ნახე კიდევ რაღაც რომელიც მომინდა და ასე და კონკრეტულად დავტესტავდა ვიყიდი და იმედია ჩვენს კაცს მოგვიყვება ეს ხოლმე ისე ხათავილობა არ ყოფილა. ლობიოს. ხახვის ჭვის ნერვი და ის გააქვთ, არ გაქვთ, არ კიდე.
გავუფრთხილდი. გამომწერდით. ასე გამწერდით. ეს რომ გიწერე. გამოცხადებული. ეს კაბაც როგორც ეს შაბათი რომაც ვიდეო თქვენ ისიც საუთოებელი მაგ რომელიც ისე გაჩერებში ეს მეკა მაის და ასე კორნი როდი სხვა მის შეკეთნებას უდნად მაინც გავიგე вот но майнс не так это корал если не там там ресторанта ферме контакт квадрат твой а сервью твой а сервью твой меня он сапкит сапкишь დავედი ხოლმე და თქვენ ბედნიერ ზუბას და ხოლმე